ცაფის მისიაში მონაწილე 31 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეებმა ჰელმანდის პროვინციის სოფელ ჩრდილო მუჰამადაბადში წმენდის ოპერაცია კოდურის სახელით გრიფონი 3 ჩაატარეს. ოპერაცია მოწინააღმდეგის მოსალოდნელი ორგანიზებული შეტევის აკვეთას ისახავდა მიზნად. 31 ბატალიონის ალფა ასეულმა სოფლის იზოლირება ამერიკელი სამხედროებისგან დაკომპლექტებული მხარდამჭერი ჯგუფით განახორციელა, რომლის დასრულების შემდეგაც ქართულმა სამხედროებმა ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრა გამართეს. Операция Грифонисанма, ჩილო მუხამედაბაჩი წარმატებით ჩაიარა. ოპერაციის შემდეგ ჩვენ შევხვდით მოსახლეობას, აუხსენთ ამ ოპერაციის აუცილებლობა, გავისაუბრეთ მათ, გავეცანთ მათ პრობლემებს, გადავეცეთ საჩუქრები და ვფიქრობ, რომ ესეთი დამოკიდებულება, ესეთი მნიშვნელოვანი ურთიერთობის ჩამოყალიბება მოსახლეობასთან ჩვენ სამოცანებს გარკვეულწილად წინ წევს. საუბარი იყო უშუალოდ პრობლემებზე, თუ რა პრობლემები იყო მოსახლეობაში. წამოწეული იქნა ჩვენს მიერ, ხურადღება იყო გამახვილებული თითოეულ დეტალზე და შესაბამისი ინფორმაცია გადაწოდებული იყო შესაბამის სამსახურებს.